როგორ ასრულებს ხელისუფლება თავის დაპირებებს ორი თვე დავით ბაქრაძის სურამში სტუმრობიდან. პარლამენტის თავმჯდომარის მიერ დადებული პირობის მიუხედავად სურამელები ისევ დანგრეულ სახლებში ცხოვრობენ. სტიქიით დაზარალებულებს მთავრობა დღემდე არაფრით არ დახმარებია. სიტუაცია უცვლელია. 40-მდე დანგრეული და 400-მდე დაზიანებული საცხოვრებელი სახლი. უსახლკაროდ დარჩენის საფრთხე და ნანგრევებში მცხოვრები მცირეწლოვანი ბავშვები. ჩვენი რეპორტაჟი სურამიდან. 29 აპრილს სურამის პარლამენტის თავმჯდომარე ესტუმრა. დავით ბაქრაძეს ადგილობრივი მოსახლეობა მეწყრისგან მიყენებულ ზარალზე ესაუბრა. პარლამენტის თავმჯდომარემ ხაზგასმით აღნიშნა, რომ მთავრობა არ არის ვალდებული სტიქიით მიყენებული ზარალი აანაზღაუროს, თუმცა ადგილობრივებს პრობლემის გადასაჭრელად ორკვირიანი ვადა დაუთქვა. სახელმწიფო ხო არ გინგრევთ, ალბათ მეწყერია და ბუნებაა და თქვენ სახს გინგრევთ კერძოს და ამიტომ ხა ისე ნუ გამოვა რომ სახელმწიფო ვალდებულია რომ ბუნების მაგივრად რაღაცა დავაჩხაროთ მართლა რა ბაჭი შეეცადე რომ ძალიან სწრაფად ამ ხალხს უთხრათ საბოლოო პასუხი რა რომ ან იქით ან აქეთ რა 20-მდე დანგრეული და 400-მდე დაზიანებული სახლი სურამში ცხოვრებისთვის საშიში და გაუსაზლისი პირობები ხუთწლიანი იგნორირების შემდეგ პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძემ ადგილობრივებს პრობლემის მოსაგვარებლად ორკვირიანი ვადა დაუთქვა მას შემდეგ ორი თვე გავიდა თუმცა ადგილობრივებს ცხოვრება მაინც ნასახლარებში უწევთ ლამარა გელაშვილს, რომელმაც დაპირება პარლამენტის თავმჯდომარისგან პირადად მიიღო, ორი თვის შემდეგაც სიცოცხლისთვის საშიში პირობებში უწევს ცხოვრება. ბაქრაძე მოგცა დაპირება ორკვირაში, ყველაფერს მოვაგვარებო, მაგრამ ორი თვე გავიდა და დღემდე არაფერი არ მოუგვარებია. ხალხს არ ეგონოს, რომ ეს მთავრობა რამეს მოეხმარება. ჩემსავით რო გაუჭირდეს, არავინ არ მოეხმარება ხალხს, არა. აი რა დღეში ვარ. ასე დარჩება ხალხი. გვირდებიან დღეს ახვალა, დღეს ახვალა და არაფერი არა. დაიგრა სულამერეს, როგორც არის ახენამთ ასე და ვიცას ჩავიდა კიდე მიდის. სურამელების პრობლემებზე საუბარი გამგებელთა მცადეთ, თუმცა დავით გოროდინსკი მამსაკითხზე პასუხისგაცემა არის სულ. ჩემთან მოვა ყველა და პასუხს გავცემ. ჩემთან მოვიდა უკვე დაახლოებით 7 წერილი და თქვა თქვენამდე არ მოდის. ყველას გავეცი პასუხი. არა, არა, პასუხი არ არის, ქმედება არ არის 5 წელი ხალხი ჩამონგრეულ სახლებში ცხოვრობს. არა ძანეული.